როგორც იცით, 4 შაბათობით ჩვენი ეთერი ეთმობა რუბრიკას Way to Sustainability, ანუ გზამდგრადობისკენ, რომელიც შვედეთის მთავრობის მხარდაჭერით მზადდება. ამ ფორმატში გლობალურ შეთანხმებას საქართველოს ქსელთან ერთად წარმოგვიდგენს თემებს, რომლებიც შეეხება მდგრადი განვითარების დღის წესრიგს. დღეს რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს მოიცავს ჩვენი რუბრიკა. თანაწამყვანობას კი გლობალურ შეთანხმებას საქართველოს ქსელის კომუნიკაციების ხელმძღვანელი გამიწევს კონსტანტინე შუბიძე. Ანა მოგესალმები, მიესალმები ჩვენს მაყურებელს და როგორც უკვე აღინიშნა, დღეს 4 შაბათია და ბიზნეს ფორმულას ეთერში ტრადიციულად გადის გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის რუბრიკა Way to Sustainability, ანუ გზამდგრადობისკენ, რომელიც შვედეთის მთავრობის მხარდაჭერით მზადდება. დღევანდელ რუბრიკაში საინტერესო სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ ქალთა ეკონომიკურ გაძლიერებაზე, კორპორაციული მდგრადობის საკითხების პოპულარიზაციაზე საქართველოში და ასევე შევეხებით ბუნებრივია უკრაინას და ქართული ბიზნესის მხარდაჭერას უკრაინელი ხალხის მიმართ. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის 2020 წლის გენდერული სახელფასო უთანასწორობის ინდექსში საქართველო 156 ქვეყანას შორის 59 ადგილზეა. ამასთან ჩვენს ქვეყანაში გენდერული სახელფასო უთანასწორობა 36%-ს შეადგენს. ეს საკითხი ჩვენთვის გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელისთვის ძალზედ მნიშვნელოვანია. ამაზე საუბრობდით წინა გადაცემაში, ვაგრძელებ საუბარს დღესაც და მთელი მარტის განმავლობაში გავამახვილებთ ყურადღებას. დღევანდელ რუბრიკაში გვერდებიან საინტერესო სტუმრები, როგორც უკვე აღნიშნე, გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის წევრი კომპანიების წარმომადგენლები, ქალი ლიდერები ნინო ენქვიძე, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი და რუსუდან თელია, კვლევისა და მენეჯმენტის გლობალური საკონსულტაციო კომპანია ACT-ის თანადამფუძნებელი და ორგანიზაციული კულტურის ლიდი არის დღეს ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველი კითხვით თქვენთან გადმოვა, ნინო. თქვენ როგორც, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი წარმატებული უნივერსიტეტის ხელმძღვანელი, საინტერესოა გვითხრათ და გვესაუბროთ იმაზე, ასე ვთქვათ, განვითარების მიზნების მიღწევიდან, განვითარების მიზნებს შორის ერთ-ერთი არის გენდერული უთანასწორობა და ამ მიზნის მიღწევის კუთხით რა ნაბიჯებს გავს ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი და რა არის ეს კონკრეტული პროექტები, რას ახორციელებთ? მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. გენდერული თანასწორობა და ზოგადად ქალთა ეკონომიკური გაძლიერება არის ძალიან დიდი გამოწვევა საქართველოსთვის. ამ ხრივ სტატისტიკურად ცხადია, ჩამორჩებით ესეთ დასავლურ ქვეყნებს, მაგრამ სტატისტიკა არც ევროპის ქვეყნებში მაგალითად არ არის სახარბიელო. პრობლემა არის ჩვენს მიერ იდენტიფიცირებული მრავალი სხვადასხვა მიმართულები და ერთ-ერთი მათგანი არის ქალთა ჩართულობის დაბალი ჩართულობა იმ სფეროებში, რომელიც მსოფლიოში ყველაზე სწრაფად იზრდება და ვითარდება. კონკრეტულად გულისხმობ ტექნოლოგიების სფეროს და ყველა იმ სექტორს, სადაც ტექნოლოგიების დახმარებით ხდება ცალკეული გადაწყვეტილებების დანერგვა. საქართველოში ტექნოლოგიების სფეროში ჯერ ვაიღოთ განათლების სტატისტიკა, დაახლოებით 15-დან 18%-მდე არის იმ გოგოების რაოდენობა, რომლებიც ტექნოლოგიების მიმართულებით იღებენ გადაწყვეტილებას, მიიღონ ცოდნა და შემდეგ უკვე დასაქმნა. Ну, ცხადია, ეს მოცემულობა აისახება შრომის ბაზარზე. შესაბამისად ვიღებთ იმას, რომ ერთის მხრივ საქართველოში მოწინავე სექტორები, ეკონომიკური სექტორები აქტიურად ცდილობენ დანერგონ ტექნოლოგიები და ინოვაციები და ამ გზით მოახდინონ, თქვათ, ეფექტიანი მართვა ორგანიზაციის და მეორე მხრივ ამ პროცესში სამუშაო ძალის ნახევარი ქვეყნის, ანუ ქალები ჩართული არ არიან. ამ გამოწვევის საპასუხოდ ჩვენ 3 წლის წინ დავაფუძნეთ კოდინგის სკოლა ქალებისთვის, სადაც სრული დაფინანსებით ასობით ბენეფიციარს ვასწავლით პროგრამულ ენებს და შემდეგ უკვე კარიერული ცენტრი ერთვება, რომ მათთვის დასაქმების შესაძლებლობები იყოს ფართო შეთავაზებული, მაგრამ საქართველოსთვის უპრეცედენტო პროექტი დაიწყეთ გაეროს ქალთა ორგანიზაციის დახმარებით. ეს არის 500 ქალი ტექში ასეთი სახელწოდებით, რომელიც გულისხმობს თბილისის და პრინციპში ყველა რეგიონის საქართველოსთან უნდა იყოს წარმოდგენილი ბენეფიციარების სახით, რომლებიც 6 თვიანი კურსის ფარგლებში შეისწავლიან სხვადასხვა პროგრამულ ენებს და სხვადასხვა
სხვა მოდულებს, პროგრამირების და შემდეგ უკვე ისინი დაიწყებენ მუშაობას 100% ამ ქალების დაიწყებს მუშაობას ტექ კომპანიებში, როგორც ადგილობრივ ისე საერთაშორისო. ძალიან საინტერესო ინიციატივაა და ვადევნებთ თვალს დიდი ყურადღებით თქვენს ამ ნაბიჯებს. რადგან ვახსენეთ, ასე ვთქვათ, ქალთა გაძლიერების საკითხები და თქვენც ქალი ლიდერებზანდებით BTU-ს რექტორი, მოდი გითხარით ზოგადად განათლების სფეროს როლს როგორ ხედავთ კორპორაციული მდგრადობის გაძლიერებაში საქართველოში და ასევე მოგვიყევით გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელისა და თქვენი უნივერსიტეტის თანამშრომლობის შესახებ ამ კუთხით. იცით, ერთი ძალიან მარტივი მისია მინდა ჩამოვაყალიბო უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებებს. რატომ არსებობს უნივერსიტეტი, ხო? მთავარი მიზანი არის სოციალურ-ეკონომიკური კეთილდღეობის გრძელვადიან პერსპექტივაში ხელშეწყობა იმ საზოგადოებებს, სადაც ფუნქციონირებს ეს ინსტიტუცია. ჩვენი მიზანი ზუსტად ეს არის და ზოგადად კორპორაციული მდგრადობის მთავარი იდეა ეს არის, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში საზოგადოებრივი ესეთი კეთილდღეობა და ეგრეთ წოდებული სიკეთე შეიქმნას, ხო, რომლითაც ჩვენი მომავალი თაობები აგრეთვე ისარგებლებენ. უნივერსიტეტს ძალიან დიდი როლი აქვს ამ პროცესში. დავიწყოთ იმით, რომ რას აკეთებს უნივერსიტეტი, ეს არის სწავლება და ეს არის კვლევა, სამეცნიერო საქმიანობა, რომელსაც პრინციპში მეტნაკლებად ყველა უნივერსიტეტი აკეთებს. დავიწყოთ სწავლებით, ის რომ ჩვენ კურიკულუმში ვაშენებთ იმ მოდულებს, რომ მომავალ ბიზნეს ლიდერებს, ან ზოგადად კორპორაციულ სექტორში მომუშავე ადამიანებს ვასწავლოთ, რატომ არის კორპორაციული მდგრადობის პრინციპების დანერგვა მნიშვნელოვანი. მეორეს მხრივ ვიკვლიოთ და კვლევის შედეგები, თქო, საუკეთესო პრაქტიკები დავნერგოთ ორგანიზაციებში. ამისთვის მუშაობთ არამხოლოდ სტუდენტებთან, პროფესორებთან, არამედ ჩვენ შემთხვევაში 300-ზე მეტი პარტნიორი კერძო კომპანია გვყავს, ვისთანაც აგრეთვე მუშაობთ ამ საკითხზე. ეს შეიძლება იყოს ცნობიერების ამაღლება, ცალკეული პროექტების განვითარება და ასე შემდეგ. აუცილებელია ეს ერთი საკითხი ვახსენო. კორპორაციულ მდგრადობას ხშირად აღიქვამენ ზოგიერთი ორგანიზაციები, რომ ეს ძვირადღირებული ინიციატივა არის და ამიტომ მე არ მაქვს რესურსი მეტი ხარჯის გასაღებად. ეს არის რადიკალურად ესეთი მცდარი მიდგომა და აუცილებლად ვიტყვი, რატომ კორპორაციული მდგრადობის პრინციპებზე დაფუძნებული მენეჯმენტი, როგორც წესი, აი მხოლოდ ფინანსებზე რო ვისაუბროთ, მომგებიანი ორგანიზაციები არიან. მაგალითად ენერგეტიკული ენერგოეფექტური გადაწყვეტილებების დანერგვა რო ავიღოთ, როგორც ერთი кейსი, ხო? ჩვენ შემთხვევაში არის განახლებადი ენერგიების ლაბორატორია BTU-ში, სადაც ამ თემას ვიკვლევთ და მივედით ესეთ შედეგამდე, რომ ორგანიზაცია, რომელიც განახლებად ენერგო რესურსებს ნერგავს თავის კომპანიაში, ჯერ ერთი ყველა ოპერაციული პროცესი უფრო ხარჯთეფექტური ხდება, მეორეს მხრივ იზრდება თანამშრომლების мотиваცია და мотиვირებული გუნდი ბევრად უფრო შრომისუნარიანია და ეს პირდაპირ ფინანსურ პარამეტრებზე აისახება და მესამე სხვა თქო სახელმწიფო კუთხით რო შევხედოთ ეკონომიკური უსაფრთხოების, ენერგეტიკული უსაფრთხოების დონე გაცილებით მაღალი არის, თუნდაც ერთი კომპანია რო ჩაერთოს აი ამ ერთ დიდ ქსელში, ხო? ამიტომ სიკეთის მეტი ამას არ მოაქვს არაფერი და რატომ არის ეს სასიკეთო და ფინანსურად მომგებიანი? აი ეს რომ ვასწავლოთ ფართო საზოგადოებას, ეს არის უნივერსიტეტის როლი. ამაში ჩვენ ორგანიზაციებს შორის თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში თქვენგან ვიღებთ უახლეს ინფორმაციას, რა არის ყველაზე ესეთი საუკეთესო პრაქტიკა დღეს არსებული მსოფლიოში და შემდეგ ვიწყებთ უკვე ამ ინფორმაციის დისემინაციას. ჩვენც ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია თქვენთან თანამშრომლობა ამ ხრივ კორპორაციული მდგრადობის აკადემია, რომელიც გარეს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის მიერ დაარსდა, ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს, არამხოლოდ თქვენთან, არამედ ზოგადად კომპანიებთან მუშაობის კუთხითაც. რუსთან, თქვენთან გადმოვალ პირველი კითხვით, ასევე თქვენი ორგანიზაცია არის გარეს გლობალური შეთანხმებისა და გარეს ქალთა ორგანიზაციის მიერ შემუშავებული ქალთა გაძლიერების პრინციპის ხელმომწერი და მაინტერესებს, რა ნაბიჯები გადადგით და როგორ დანერგეთ ეს პრინციპები თქვენს თქვენი ორგანიზაციის, ასე ვთქვათ, პოლიტიკის დოკუმენტებში და ოპერაციებში და თუ შეგდეთ მოგვიყვეთ რა შედეგებს მიაღწიეთ ამ დრომდე ქალთა გაძლიერების მიმართულებით, როგორც დასაქმების ადგილზე, ისე შრომის ბაზარზე და ზოგადად საზოგადოებაში. მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს მაყურებლებს. ჩვენ ვართ ამ ქსელის წევრები და ხელმომწერები ქალთა გაძლიერების პრინციპების და ამ მიმართულებით მართალი კითხვა არ გაგჭირვებია დიდად ეს ნაბიჯები, იმიტომ რომ ვიდრე ხელმომწერები ვიქნებოდით, ძალიან ორგანული იყო ჩვენთვის ეს ამბავი. პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზაციული კულტურა და სოციალური პასუხისგებლობა დიდწილად ეფუძნებოდა და მოიცავდა ამას და ეს იყო ძალიან ბუნებრივი ჩვენგან, იმიტომ რომ ჩვენი 85% ჩვენი კომპანიის თანამშრომლების ქალები არიან, დაფუძნებლები ქალები არიან.
და მენეჯმენტის ჯგუფშიც უმრავლესობა ქალები ვართ და ეს თემატიკა და ეს საკითხები ძალიან ახლოა ჩვენთვის და ძალიან კარგად ვიცით სამუშაო ადგილზე რა არის მნიშვნელოვანი ქალების კეთილდღეობისთვის, მათი უნარების რეალიზებისთვის და ამავე დროს ვართ კვლევითი და საკონსულტაციო კომპანიის წარმომადგენლები და ძალიან ღრმად ვიკვლიეთ ეს თემები, რასაც ქვია ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, რას ნიშნავს საზოგადოებისთვის და რიცხვებში ჩანს პირდაპირ რა ბენეფიტი ჩვენს ეკონომიკას აი ამისგან. ამდენად ჩვენ პრინციპში პრაქტიკულად მოგვიწია ამ პრინციპებთან მიმართებაში უფრო მეტად მოვაქციეთ დოკუმენტებში და შინაგანაწესის დონეზე და ოპერაციულ ნაწილში, თუმცა როგორც აღნიშნე, ეს პრინციპები ამას ისედაც ვახორციელებდით. ხა მაგალითისთვის მინდა ვთქვა უბრალოდ, რომ იგივე პანდემიამდე ჩვენთან სამუშაო გრაფიკი იყო ძალიან მოქნილი და ანუ იძლეოდა უფრო მრავალმხრივ ესე იგი შესაძლებლობას და ეს იყო ძალიან კომფორტული ქალებისთვის და პანდემიის პერიოდში ეს აღმოჩნდა ერთ-ერთი სხვათაშორის ის ნაბიჯი, რომ მათ მოგცა იმისი საშუალება, რომ უფრო ადაპტირებული ყოფილიყავით პანდემიასთან მიმართებაში. ასევე, როდესაც მოვიდნენ ჩვენთან, ვინც გვეხმარებოდა ამ პრინციპის დანერგვაში, თვითონვე გაუკვირდათ, რომ ნახეს ბავშთა კუთხე ჩვენს ოფისში. 2017 წლიდან შევქმნით ესეთი კუთხე და ჩვენ შვილებს ძალიან მოსწონდა ამ სივრცეში ყოფნა. ეხა ცხადია, პანდემია მე სიტუაცია ცოტათი შეცვალა და სხვა თემებია უფრო აქტუალური, იგივე სტრესის მართვა ოჯახში, ასე ვთქვათ, სხვა პრობლემები აქვთ ქალებს, რომლებიც არიან დასაქმებულები, მაგრამ ამ მიმართულებით სხვადასხვა ნაბიჯებს ყოველთვის ვდგამთ ამ პროგრამების სახით. ეხა რაც შეეხება საზოგადოებასთან მიმართებაში, ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და როგორც საკონსულტაციო კომპანია მხარდაჭერას ეწევით სემინარების, ვებინარების, მასტერკლასების კუთხით და ერთ-ერთი მაგალითად შემიძლია ვთქვა პანდემიის დასაწყისში შევქმნით ესეთი ონლაინ პლატფორმას და სტრატეგისტი, რომლის საშუალებითაც მცირე და საშუალო ბიზნესს უწევთ უფასო კონსულტაციას. ასევე როგორც კომპანია უნდა აღნიშნონ, ვართ პრობონოქსელის წევრები და სოციალურ საწარმოებს ვეხმარებით საკონსულტაციო მომსახურებით და ამასთანავე მათი პროდუქციის რეალიზაციით ხშირად ვიყენებთ მათ ხელნაკეთ ნივთებს სასაჩუქრედ და ნამდვილად შთამბეჭდავია ეს თქვენი გამოცდილება, რომელსაც უზიარებთ ახლა ჩვენს მაყურებელს. შემდეგ კითხვით გადმოვალ თქვენთან, თქვენ თავად ხართ ქალი ლიდერი, როგორც აღნიშნეთ და აი მოკლედ რომ გითხრათ, რა გზა გაიარეთ, რა ბარიერებს წააწყით აი ამ ლიდერულ პოზიციამდე მისასვლელ გზაზე და რას ურჩევით იმ ქალებს, ვინც ეხლა ცდილობს და იმკვიდროს თავისი ადგილი შრომის ბაზარზე? ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ჩვენი კომპანია 2002 წელს და 2002 წელი ნამდვილად არ იყო სახარბიელო არც ეკონომიკური თვალსაზრისით, არც სოციალურ-პოლიტიკური სტაბილურობის, თუმცა აი ხა დღეს შემიძლია ვთქვა, რომ ესეთი საუკეთესო დრო არასოდეს არ არის, ასე რომ ყოველთვის მნიშვნელოვანია რაღაცა მოქმედება. არ იყო ნამდვილად ადვილი, ჩვენ შევედით ისეთ სფეროში, სადაც პოპულარული სფერო არ იყო და ამ სფეროში არსებობდა საჭიროება, მაგრამ არ იყო მოთხოვნილება და ნამდვილად შემიძლია დღეს ვთქვა, რომ ჩვენმა კომპანიამ ძალიან ბევრი გააკეთა იმისთვის, რომ კვლევა ყოფილიყო გამოსადეგი და პრაქტიკული ორგანიზაციებისთვის. რა შეეხება როგორც ასე ვთქვა ქალს მახსენდება ის, რომ ჩვენ ესე იგი შრომობდით რა თქმა უნდა 24 საათის განმავლობაში ალბათ, მაგრამ აი ეს მომენტი იყო, რომ ქალი და კონსულტანტი რაღაც ეს სტერეოტიპი იყო, რომელიც ყველაზე შეუთავსებელი იყო. ალბათ ეხლა ცოტა უკეთესობა ამხრივ არსებობს, ეხლა თქვენც ისაუბრეთ ამ თემაზე და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ესეთი პროფესიული დაყოფა არ იქნება, არი არსებობს და არ იყო მარტივი როგორც ასეთი ეს გზა. და რას ვურჩევდი? ვურჩევდი ალბათ პირველში, რომ ირწმუნონ საკუთარი შესაძლებლობები, იმიტომ რომ ქალებს უამრავი შესაძლებლობა გააჩნიათ და პირველში ალბათ ვიტყოდი და ვურჩევდი იმას, რომ გაბედულება არის ძალიან მნიშვნელოვანი. გაბედონ და ალბათ მასშტაბური ფიქრი და აზროვნება, იმიტომ რომ დღეს წვრილი და საშუალო ბიზნესის უმეტესობა არიან ქალები და მათ აქვთ ძალიან დიდი პოტენციალი იმისა, რომ ეს ბიზნესები გახადონ უფრო გლობალურები, უფრო მასშტაბურები. დიდი მადლობა და ასევე პასუხისგებლიანებით ამ ყველაფერთან ერთად. ნინო, ბოლო კითხვით გადმოვალ თქვენთან, მოკლედ გითხრათ, ბითიუმ მე ვიცი რომ ძალიან მნიშვნელოვანი აქცია გააკეთა უკრაინელი ხალხის მხარდასაჭერად, აი ამაზე რომ გითხრათ მოკლედ ძალიან. იცით, ბითიუს რამოდენიმე აქტივობა აქვს და დღესაც გრძელდება ეს უკრაინის მხარდასაჭერად. პირველ რიგში აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ ბრძოლის ინსტრუმენტი ყოველას თავისებური აქვს და უნივერსიტეტებს ძალიან მძღავრი ინსტრუმენტი აქვთ, რაც არის ცოდნა.
და ცნობიერების ამაღლება, მედია ციგნიერების გარშემო, კიბერჰიგიენის გარშემო და სხვა მრავალი საკითხის გარშემო, იგივე ისტორიის შესახებ ჩვენ საუბრობთ ეს გადაცემის დაწყებამდე, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი არის საბრძოლველად. თუმცა უშუალოდ უკრაინელი ხალხის დასახმარებლად, რასაც ვაკეთებ, ნუ ერთ ძალიან საინტერესო ღონისძიება ქონდა ჩვენი ჩართულობით გაკეთდა NFT არტისტების გამოფენა, ეს იყო საერთაშორისო გამოფენა, გაყიდვა, აუქციონის წესით გაიყიდა ნამუშევრები, რომ საიდან შემოსული თანხა სრულად გადაეცა უკრაინას დახმარების სახით. ჩვენ ყოველ კვირეულად პრინციპში ჰუმანიტარულ ტვირთს ვაგზავნით უკრაინაში და ერთ-ერთ ობიექტზე, ფალიაშულზე მდებარე ობიექტი გვეხმარება იმ სიის მიღებაში, თუ რა არის პირველადი საჭიროების ნივთები და სხვა შეის. ეს სია ყოველ კვირეულად იცვლება და ამის შესაბამისად ვცდილობთ ჩვენს და ჩვენი სტუდენტები თავისი რესურსებით შეიძენენ ამას. ეს ძალიან დასაფასებელია. ჩვენ გვყავს უკრაინელი სტუდენტები, რომლებსაც სრულად დაუფინანსეთ სწავლის საფასური. ძალიან ბევრი რაღაც გავაკეთეთ, თუმცა ახლა რა თქმა უნდა ერთი ინსტიტუციის როლი ვერ იქნება რაღაც მნიშვნელოვანი ცვლილებების მომტანი, მაგრამ მე ვახსენე დღეს საუბრისას სადღაც 300-მდე ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია, ხო? აი არასდროს ესეთი ერთსულოვნება არ ყოფილა ორგანიზაციებს შორის, რაც ჩვენ დავინახეთ ახლა და ჩვენი ნაბიჯები ამ 300 ორგანიზაციის და სხვა მრავლის კიდე ალბათ ერთობლიობაში რაღაც პატარა შეღავაც. რა თქმა უნდა, ჩვენი საზოგადოების კონსოლიდაცია ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანი არის და ბოლო კითხვით თქვენთან გადმო რუსთან, სწორედ ამაზე თქვენმა კომპანიამ ჩაატარა კვლევა უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან ომთან დაკავშირებით და საზოგადოებრივი აზრის, ასე ვთქვათ, კვლევისას ძალიან საინტერესო შედეგები მივიღეთ. აი მოკლედ ვიკითხოთ რა განწყობა ამ ხრივ და თქვენს ჰქონდათ საქველმოქმედო აქცია ამ ხრივ და თუ შეიძლება ამაზეც გითხრათ და ამით დავასრულოთ. კი, ეს კვლევა იყო ძალიან აქტუალური ნამდვილად და პრაქტიკულად, ესე იგი გავრცელდა ძალიან სწრაფად და ორი დღის წინ უკრაინულ არხებმაც გააშუქეს ამ კვლევის მონაცემები. აი ხლა ჩვენი კვლევის შედეგები მგონი. ეს კვლევის მონაცემები ნამდვილად იყო მნიშვნელოვანი, თუ საზოგადოება მანამდე არ იყო ინფორმირებული რა ხდებოდა, რაც მნიშვნელოვანი და ძალიან გასახარი ის არის, რომ 84% ჩვენი მოსახლეობისა უმრავლესობა მიიჩნევს, რომ რუსეთი იმპერია, ცალსახათეს დამოკიდებულება აქვს. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ 87% მიაჩნია, რომ ეს ომი ჩვენი ომიც არის და ჩვენს გვეხება და 10-დან 9 რესპონდენტს რუსს რომ უკრაინა გაიმარჯვოს, ეს დამოკიდებულებაც ესეთია, რომ უმრავლესობა ასე ფიქრობს და აქვე ვიტყვი იმასაც, რომ ესე იგი, ხო, აი სრულიად ეს ომიო საქართველოსაც ეხება, ამას ჩვენი მოსახლეობის 86% აბსოლუტური უმრავლესობა მიიჩნევს. კი, ეს საქველმოქმედო აქციის შესახებ გითხრათ და საქველმოქმედო აქცია აი ჰუმანიტარული ტვირთის ორგანიზებას ეხებოდა. ჩვენ ვართ ქალთა ბიზნეს ფედერაციის წევრები და მათი ორგანიზებით და მხარდაჭერით ორგანიზებაში მხარდაჭერით მოვახდინეთ ეს ამბავი და რა თქმა უნდა გქონდა კონკრეტული სია, ანუ სადაც ვაგროვებდით უკრაინელებისთვის საჭირო ნივთებს, ეს იქნებოდა მედიკამენტები, ტანსაცმელი, თუ 1000 ჰიგიენური საშუალებები თუ ასე შემდეგ და დღე-დღეზე ეს ნივთები გაიგზავნება უკრაინაში. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეისთვის სულ ეს იყო. გაროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის სახელის წარმატებული და მშვიდობიან კვირას გისურვებთ და შევხვდებით შემდეგ 4 შაბათს.